1866 წელს ჯონ დაუნმა აღმოაჩინა დაუნის სინდრომი, ხოლო საქართველოში 10 წლის წინ დაიწყო სწორედ ჭრელი წინდების კამპანიით ცნობიერების ამაღლება დაუნის სინდრომის შესახებ. მე-12 კვირაზე ფეხმძიმობის დროს ეხოსკოპისტმა უნდა ნახოს, აღმოაჩინოს, რომ არის დაუნის სინდრომი. შვიათია ძალიან, როდესაც უკვე ფეხმძიმობის დროს იცის დედამ, რომ ბავშვი დაიბადება დაუნის სინდრომით. ძირითადად, როდესაც ბავშვი იბადება, მაშინ ხდება ცნობა იმის, რომ ბავშვს აქვს დაუნის სინდრომი, რადგან ფიზიკური მახასიათებლები აქვს ხშირად დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებს. ეს არის თვალის ჭრილი, ცხვირი პატარა ილისა არ არსებობა ხშირ შემთხვევაში, პატარა პირი, შესაბამისად ხშირად არის ენის გამოყოფა, ფეხის თითებს შორის დაშორება, ხელის გულზე ნაოჭი, მაგრამ ყველა ბავშვი არის ინდივიდუალური, შეიძლება ეს ყველა მახასიათებელი არ ქონდეს ან არ გავდეს დაუნის სინდრომის მქონე ბავშვს და ყოფილა შემთხვევები, როცა თვითონ პირველადი ჯანდაცვის რგოლშიც, როდესაც ბავშვი იბადება, ვერ მიხვდა ექიმი, რომ ბავშვს ჰქონდა დაუნის სინდრომი. 21 ქრომოსომის ტრისომია არის თუ არა ადგენს გენეტიკური ანალიზი სწორედ ამას, და აქ არა მხოლოდ დაუნის სინდრომის ქონა არ ქონა განისაზღვრება, არამედ ის თუ რომელი ფორმის დაუნის სინდრომია. ყველაზე ხშირად 80% ხვდება კლასიკური დაუნის სინდრომი, არის ტრანსლოკაცია და ასევე მოზაიციზმი. სამი სახის დაუნის სინდრომი არსებობს. კლასიკური დაუნის სინდრომის დროს ყველა უჯრედში ხვდება ორის ნაცვლად სამი ქრომოსომა, ანუ ტრისომია ხვდება, ხოლო მოზაიციზმის დროს არის ნაწილი დაუნის სინდრომი, ნაწილი ორი ქრომოსომა, როგორც ტიპიური განვითარების დროს. ხოლო ტრანსლოკაციის დროს დროთა განმავლობაში ხდება ცვლილება გარკვეულ უბნებზე და გარკვეულ უნარებზე. მნიშვნელოვანია მედპერსონალის როლი, რომ უნდა მიულოცონ მშობლებს, რომ ბავშვი დაიბადა ოჯახში, ახალი ოჯახის წევრი ყავთ მათ. კარგი იქნება ის, თუ ცხელი ხაზის საკონტაქტო ნომერს მიაწოდებს, ეს აქვს საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციას. ხშირად აქვთ მშობლებს შეკითხვები, რა იქნება შემდეგ. ივლის თუ არა ბავშვი ბაღში, შევა თუ არა სკოლაში, დაოჯახდება თუ არა. კი, დაოჯახდება ივლის სკოლაშიც და ბაღშიც. მთავარი არის ოჯახის როლი და ჩართულობა. მთავარი არის მე მივიღო ჩემი შვილი ისეთი, როგორიც არის და შემდეგ მიიღებს საზოგადოებას. დღეს ბევრად ხელმისაწვდომია ინფორმაცია ქართულ ენაზე, მაგრამ სამწუხაროდ გვხვდება ბევრი ინფორმაცია, რომელიც არ არის სანდო, რომელიც შეიძლება შეგვაშინოს, უბრალოდ ჩაგვკეტოს. ამიტომ მნიშვნელოვანია ინფორმაციის სწორად მოძიება. საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციამ შექმნა სამი წიგნი, თარგმნა უფრო სწორად, სამი წიგნი, რომელიც მშობლებს და ასევე სპეციალისტებს გაუმარტივებს დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებთან და მოზარდებთან მუშაობას. პირველი, ეს არის მსხვილი მოტორული უნარჩვევები დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებში განვითარება. არის აქ შეფასება, რა ასაკში რას უნდა აკეთებდეს, აკეთებს თუ არა, რა უნდა გავაკეთოთ, რომ შემდეგ გააკეთოს და ასე შემდეგ. ან ძალიან კარგი პრაქტიკული და თეორიული წიგნია, რომელიც მარტივ ენაზე არის დაწერილი, არა სამედიცინო და არა სპეციალისტების ენაზე, არამედ მშობლისთვის გასაგებ ენაზე. იმისათვის, რომ წიგნი ხელმისაწვდომი იყოს ელექტრონული ვერსიაც, შეგიძლიათ მოიზიოთ დაუნის სინდრომის ასოციაციის ვებგვერდზე. მნიშვნელოვანი ეტაპი არის, როგორ ვასწავლოთ დაუნის სინდრომის მქონე ბავშვს კითხვა. ეს დაეხმარება სკოლის პედაგოგებს, სპეცპედაგოგებს და ასევე მშობლებს, თუ როგორ ასწავლონ დაუნის სინდრომის მქონე მოსწავლეებს კითხვა. ძალიან მნიშვნელოვანი არის, როგორ ვასწავლოთ თავისი სხეულის აღქმა, ჯანსაღი ზრდასრულობისთვის როგორ უნდა მოემზადოს, როგორ უნდა დაიცვა. აი, ხშირად იყო კითხვები, რომ აი, როგორ შეიძლება დაიცვა სექსუალური ძალადობისგან დაუნის სინდრომის მქონე პირმა. ჯერ პირველ რიგში უნდა ისწავლოს, რა არის სექსუალური ძალადობა. შეგიძლიათ მომმართოთ მეც ასევე და მოგაწოდოთ, თუ ვერ იპოვით. არსებობს პროტოკოლი, რომლის მიხედვითაც უნდა მიყვეთ დაუნის სინდრომის მქონე პირს დაბადებიდან ზრდასრულობამდე. ზუსტად გეცოდინებათ, აი, როდის უნდა გაუკეთოთ სმენის სკრინინგი, რა უნდა გაითვალისწინოთ, იმიტომ რომ ხშირად დაუნის სინდრომის ახლავს თანხლები, დაავადებები, რაც მნიშვნელოვანია და გასათვალისწინებელია მომდევნო შემდგომი სირთულეების თავიდან ასაცილებლად. მის ბევრი ბარიერი ხდება ცხოვრებაში ადამიანს, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც
ბავშვი იბადება დაუნის სინდრომიდან სხვა საჭიროებით ოჯახში, მაგრამ მნიშვნელოვანია ოჯახის და მშობლის როლი. ყოველი ცვლილება არა მარტო საქართველოში, არამედ განვითარებულ ქვეყნებში, რაც დაიწყო მშობლის ინიციატივით, იმიტომ რომ მშობლებმა უკეთესად იცით, თუ რა ჭირდება თქვენ შვილს, უნდა მივიყვანოთ დაუნის სინდრომის მქონე პირები იმ ეტაპამდე და თქვენი შვილები, რომ დამოუკიდებლად შეძლონ ცხოვრება.